საღამოსხაზე პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხი საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი ცხრაზე სოფო ჩარკვეტაძე სანერთად საღამომშვიდობის. რამდენიმე საათის წინ ცნობილი ხდება, რომ სასჯელაღსრულების დაწესებულებაში კიდევ ერთი პატიმარი გარდაიცვალა. 21 წლის მიხეილ ბაზაზიანის საშელს ხსნის საპყრობილეში ქურდობის ბრალდებით იხდიდა. მისი გარდაცვალების მიზეზად სასჯელაღსრულების სამინისტრო გულის შეტევას ასახელებს, თუმცა გარდაცვლილის ოჯახი ირწმუნება, რომ პატიმარი მოკლულია. ამბობს ბაზაზიანის ახლობლებს ის გარემოებაც უმყარებს, რომ ციხეში მათი მისვლის დროს მსჯავრდებულს ექსპერტიზა უკვე ჩატარებული ჰქონდა. რა მოხდა ხსნის ციხეში? თამთა გაზაშვილი განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. თამთა, საღამომშვიდობის გისმენთ. 21 წლის გარდაცვლილი პატიმრის მიხეილ ბაზაზიანის ოჯახის წევრები მკვლელობის ფაქტზე საუბრობენ. როგორც ოჯახის წევრები გვიხსნიან, მათ სასჯელაღსრულებიდან პატიმრის გარდაცვალების შესახებ გუშინწი ღამის 12 საათისთვის შეატყობინეს და უთხრეს, რომ პატიმარი გულის შეტევით გარდაიცვალა და გვამის გადასვენება ნებისმიერ დროს შეეძლოთ. რადესაც გარდაცვლილის ბიძა ციხეში მივიდა გვამის გადმოსასვენებლად, მათ ადმინისტრაციამ არავითარი დოკუმენტაცია არ წარუდგინა, მათ შორის არც ჯანმრთელობის ცნობა და არც გარდაცვალების ცნობა. ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ როდესაც გარდაცვლილი სახლში გადმოასვენეს, ის უკვე გაკვეთილი იყო, მან მას ექსპერტიზა ჩატარებული ჰქონდა, რაც, როგორც იურისტები განგვიმარტავენ, სამართალდარღვევა არის, რადგან პატიმრის ოჯახის წევრებს სასჯელაღსრულებამ აუცილებლად უნდა კითხოს ექსპერტიზასთან დაკავშირებით აზრი. კიდევ ერთი ფაქტი, რასაც ოჯახის წევრები საეჭვოდ მიიჩნევენ, არის ის, რომ პატიმარს ყელის მიდამოში ჭრილობა აღენიშნება. ეს არის ის ფაქტები, რის გამოც ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ მიხეილ ბაზაზიანი მოკლეს. ბავშვი რატო გაკვეთეს? ესე დაუკითხავად, ეს გამიმზადეს სახალწლო იმისავით. ეს მე ჩაუტარდა და გული გადაცული არის, გულმა დაარტყა და ატყვას მე არ აღჯერა სხვისი. ოჯახის წევრები კიდევ ორ ფაქტს მიიჩნევენ საეჭოდ. პირველი არის ის, რომ როგორც მიხეილ ბაზაზიანის მამიდამ განგვიმარტა, მას გარდაცვალების შემდეგ პატიმრები ძალიან ინტენსიურად ურეკავენ და დეტალურად აღუწერენ, თუ როგორ გარდაიცვალა პატიმარი გულის შეტევით და მისი განცხადებით ერთ-ერთმა პატიმარმა დაჟინებული კითხვის შემდეგ აღიარა, რომ მას არ ეკინებდნენ. ასევე არის ერთ-ერთი საეჭო ფაქტი, რომ მიხეილ ბაზაზიანის ბიძას, სანამ ოჯახში ატყობინებდნენ პატიმრის გარდაცვალების შესახებ, რამდენიმე საათით ადრე პოლიციელები ესაუბრნენ და მას გამოკითხეს ყველა ინფორმაცია პატიმრის შესახებ, ყავდა თუ არა მას დედმამიშვილები, მშობლები და ასე შემდეგ. როდესაც მან სამართალდამცველებს კითხა თუ რაში სჭირდებოდათ ეს ინფორმაცია, მათგან პასუხი ვერ მიიღო. კი, ამაში მარწმუნებდნენ პატიმრები, ეს არ იყო ერთი დანარეკი, რეკავდნენ რამდენჯერმე, ვეხოცებოდი, რომ ნუ აღარ დარეკოთ, იმიტომ რომ არ მჯერავს, რომ ბავში არის გულით მკვდარი, იმიტომ რომ ბავში არანაირად არ არის გაშავებული. შევეხვეწეთ, რომ ეთქვა, რომ გარეკინებენ ბოლო-ბოლო მეთქი და კიო, გარეკინებენო. აუ, აფოსო ფორმალობა არის, რა დნოში ყავსო და შობლები არიან. ჩაის რაზე მე მე მომეთია. შობლებთან დაკავშირებით. დედმამიშვილები, შობლები, ნაცსავს ალასოვინა ყავს. გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა დახმარება იურის თეატრულუკიანს სთხოვეს, რომელმაც განგვიმარტა, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით უამრავი სამართალდარღვევა აღინიშნება და ის ოჯახის წევრებთან ერთად შეეცდება გამოიძიოს, რა მოხდა მიხეილ ბაზაზიანთან დაკავშირებით. მიცვალებულს ჩაუტარდა ჩუმად ექსპერტიზა, რაც არის ადამიანის უფლებების ევროპული კონვენციის მესამე მუხლის დარღვევა. ისე ჩაუტარდა ეს ექსპერტიზა, რომ ოჯახმა გარდაცვალების შესახებაც არ იცოდა არამც თუ ექსპერტიზის ჩატარების შესახებ. ჩვენმა ხელისუფლებამ ჭკუა ვერ ისწავლა. ჩვენს ხელისუფლებას არ სურს ადამიანის უფლებების დაცვა და ჩვენი ხელისუფლება არაფრით არ განსხვავდება საპატიმროებთან დაკავშირებით ჩევარნაძის ხელისუფლებისგან. მიხეილ ბაზაზიანი წელიწად ნახევრის წინ ქურდობის გამო დაიჭირეს და ის სასჯელს ქსნის ციხეში იხდიდა. როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, მას არასოდეს არ ქონია ზოგადად ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მით უმეტეს გულთან დაკავშირებით პრობლემები. დიდი მადლობა, ეს იყო თამთა გაზაშვილი. ქსნის ციხეში პატიმრის გარდაცვალების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას წინ უძღოდა გლდანის მერვე სასჯელაღსრულების დაწესებულების ირგლივ აგორებული მორიგი სკანდალი. გვიან ღამით სოციალურ ქსელ ფეისბუქში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ციხეში მომხდარი არეულობის გამო ციხეში სპეციალური დანიშნულების რაზმი შევიდა, რომლებმაც პატიმრები ცემეს. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია ორი მსჯავრდებულის გარდაცვალების შესახებ. პატიმრების ოჯახის წევრებმა ციხესთან ღამე გაათენეს. დღეს დილით სასჯელაღსრულების სამინისტრომ გავრცელებული ინფორმაცია უარყო.
დაწყებაში მიიჩნევენ, რომ მორიგი დეზინფორმაციის გავრცელება მიზან მიმართულად ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. იგივე თემაზე სპეციალურ განცხადებას ავრცელებს სახალხო დამცველის აპარატიც. ომბუდსმენი მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარესა და ფიზიკურ პირს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლოა ზიანი მიაყენოს როგორც პატიმრებს, ისე მათი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოიარეს დაწესებულების ყველა კორპუსი. არაულობის ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება ნათქვამია განცხადებაში. საქალაქო სასამართლომ შეპასა ბურს დღეს ორი ჯარიმა დააკისრა. 8,644,020 მილიონი კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიებისთვის ავტოტრანსპორტით მომსახურების უსასყიდლოდ გაწევის გამო. 2,373,475 ლარიკი ქართული ოცნების პარტიული ოფისების გარემონტებას უსასყიდლოდ განხორციელებისთვის, ორივე შემთხვევაში საქმის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სამართალდარღვევის ოქმს ეხებოდა. ერთიანობაში კომპანიას 11,018,105 ლარის გადახდა უწევს. შეპესე ბურჯისა და მენეჯმენტ სერვისის დაჯარიმებას უკანონოს უწოდებენ კომპანიის ადვოკატები. ალაკახნია ორის განცხადებით, კომპანია ოფისებში რემონტს მენეჯმენტ სერვისის დაკვეთით აწარმოებდა. პოლიტიკურ პარტიებთან კი მას შეხება არ ჰქონია. შეპესე მენეჯმენტ სერვისმა აღნიშნული ფართები მიაქირავა პარტიებს და აქედან გამომდინარე კონტროლის პალატამ დაიწყო ამ საკითხის შესწავლა. არ მოეწონა ჩვენს მიერ წარდგენილი საბუთები, კერძოდ მესაკუთრეებთან დადებული ხელშეკრულება, ნარდობის ხელშეკრულებები ამ ფართების გარემონტების შესახებ, გამოიყვანა და ადგინა თავისი ციფრები. შეპესე ბურჯის დირექტორის განცხადებით, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ წარდგენილ დოკუმენტში, რის საფუძველზეც სამართალწარმოება დაიწყო, არარსებული მისამართები და არარეალური თანხები ამითითებული. ილგანში არ არის ოფისი, ყველა მიცის, ესო სად არის ოფისი, ყველა მიცის. არდენახში ქართულ ოცნებას არავითარი ოფისი არ აქვს. ორთაჭალაში ქართულ ოცნებას ამ დორგას ოფისი არ აქვს. და ნუ ეს დოკუმენტი უკვე ყალბია. დღესვე საქალაქო სასამართლომ შეპესე ბურჯი 8,654,630 ლარით დააჯარიმა. ამ შემთხვევაში კომპანიას სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბრალი პოლიტიკური პარტიების სასარგებლოდ ავტოტრანსპორტით უსასყიდლო მომსახურებაში წაუყენა. კომპანიის ადვოკატების განცხადებით, მათ სასამართლოს ანგარიშის წორებაც წარუდგინეს და პარტიებთან დადებული ხელშეკრულებებიც, თუმცა მოსამართლემ ეს მტკიცებულებები არ გაითვალისწინა. ახლა დათვლილი აქვთ არა გაწეული მომსახურების ღირებულებიდან, არამედ მთელი მანქანების ღირებულებიდან, რაც საკუთრებაში გააჩნია ჩვენ კომპანიას. ამ ავტომანქანების ღირებულება გაამრავლეს 10-ზე და ამ თანხით ცდილობენ ეს თანხა ჩაგვითვალონ შემოწირულობად. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, დაკისრებული თანხა 7 დღის ვადაში უნდა დაფარონ. თუმცა მათივე თქმით, ჯარიმის გადახდა შეუძლებელია, რადგან კომპანიის ყველა ანგარიში უკვე დაღადაღებულია. თბილისის საქალაქო სასამართლოში ხვალისთვისაა ჩანიშნული 17 ადამიანის საქმის განხელვა, რომელთა საქმეებითაც პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური დაინტერესდა. კონტროლის პალატა მათ პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო ედავება. რომელი პოლიტიკური პარტიების ანგარიშებზე გადარიცხეს მათ თანხები და რატომ არ ჯერა მათი ფინანსური მონიტორინგის სამსახურს? დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. პოლიტიკური პარტიების 17 წარმომადგენელს საქალაქო სასამართლოში ხვალ მოუწევს მტკიცება, საიდან მოიპოვა თანხა, რომელიც პარტიებს შემოწირულობის სახით გადაურიცხა. მოსამართლემ ხდომა, რომელიც დღეს იყო ჩანიშნული, ხვალდილი საათისთვის დაცვის მხარის მოთხოვნით გადადო. მოვითხო ვინაიდან უქმე დღე იყო და დღეს არ ქონდა საშუალება იმისთვის, რომ მტკიცებულებები მოგვეპოვებინა, წარგვედგინა სასამართლო პროცესზე. ყოფილიყო შეჯიბრობითობის პრინციპი, აი ამ მოტივიდან დაკავშირებით დავაყენე შემდგომა და აკმაყოფილი და ნაწილობრივ, მაგრამ დაინიშნა ხვალდილი საათისთვის. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმცია უბრალოდ აღარ არსებობს და ყველანი ჩვენ დროდადრო ვალდებულები ვართ, როგორც ჩანს, გამოვცხადდეთ მოგელაძეების და სხვათა წინაშე და ვამტკიცოთ ჭყალებში ჩვენი უდანაშაულობა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ფაქტზე საქმე 17 ფიზიკურ პირზეა აღძრული, რომელსაც კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახური იმ თანხების წარმომავლობას ედავება, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს შემოწირულობის სახით ჩაურიცხა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისათვის შეწირული თანხების წარმომავლობის დასაბუთებულობის დასადგენად პირველ ეტაპზე 32 პირი მიიწვია. სამსახურის ინფორმაციითვე გამოკითხვის შედეგად შემოწირულობის კანონიერება 17-მა პირმა ვერ დაასაბუთა. მათგან ერთი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემომწირველია, 4 თავისუფალი საქართველოს, 7 ეროვნული ფორუმის, 4 კონსერვატიული პარტიის, 1 კი ქართული ოცნების.
ეგრეთ წოდებული შემწირველები ფიქრობენ, რომ კონტროლის პალატის მოთხოვნა უკანონოა, რადგან პარტიებს თანხები საკუთარი დანაზოგიდან შეწირეს. მათი აზრით, მოგელაძის სამსახურის მთავარი მიზანი იმ მოქალაქეების დაშინებაა, რომლებსაც მომავალში პოლიტიკური პარტიისთვის თანხის გადარიცხვის სურვილი აქვს. მე 2004-2008 წლებში ვიყავი საქართველოს ელჩი იტალიაში და მქონდა საკმაოდ მაღალი დანაზოგი. ეგიდან გავიღე ეს დანაზოგი იმ მოძრაობისთვის, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელი მეც გახლავართ. არ ვიცი, არ უნდა მქონოდა ფული, არ უნდა მქონდეს ფული, არ ვიცი, იქნებ არც უნდა ვისუნთქო, ხო? ეს არის ამის მიზანი საბოლოო არის ის, რომ არა მხოლოდ მე დანარჩენი დააშინო. თუ კი საქალაქო სასამართლო ხვალინდელ ცხდომაზე კონტროლის პალატის მოთხოვნას დააკმაყოფილებს, მაშინ 17 მოქალაქეს პარტიებისთვის შეწირული თანხის 5 მაგიოდენობის გადახდა ჯარიმის სახით სახელმწიფო ბიუჯეტისთვის მოუწევს. სამბისტი უშანდი კუზანაშვილი სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. ევროპის ხუთგზისა და მსოფლიოს ერთგზის ჩემპიონი ხელისუფლებას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს. საქმე ხება კონტროლის პალატის 29 ივნისის განცხადებას, სადაც აღნიშნულია, რომ ფონდმა ქართულ უშანდი კუზანაშვილს 11,000 ლარი გადაურიცხა, რაც კონტროლის პალატის ამორჩეველთა მოსყიდვის ერთ სუჩანს. უშანდი კუზანაშვილი განცხადებაში აღნიშნავს, რომ ფონდი ქართულ მას 2007 წლიდან ყოველთვიურად 1500 ლარს ურიცხავს. კონტროლის პალატის განცხადებაში მითითებული თანხა კი მან მოსკოვში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ერთჯერადად მიიღო. სპორტსმენი ამბობს, რომ თუ მისთვის ჩარიცხული თანხებით ინტერესდებიან და ეს პოლიტიკური ნიშნიდევნა არ არის, მაშინ ხელისუფლება უნდა დაინტერესდეს მაგალითად ფონდ ქართულს მიერ ძიუდოში ევროპის ჩემპიონის ნაციონალური მოძრაობის დედოფლის წყაროს რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენლის ზაზა კედელაშვილისთვის ჩარიცხული თანხებით, რითაც ის დღემდე სარგებლობს. ასევე დაინტერესდეს კრივის ეროვნული ფედერაციისთვის ჩარიცხული თანხებით, რომლის თავმჯდომარეც პარლამენტარი პეტრე ცისტარიშვილია და სხვა მრავალი ამგვარი საინტერესო ფაქტით. ამ ფაქტს ფონდი ქართულს გამოეხმაო, რომ მათი განცხადებით ფონდი მსგავს ერთჯერად დახმარებას პერიოდულად უწევს სპორტსმენებს და კულტურის მუშაკებს. ეს თანხა გაიცა სპორტული საქმიანობისა და სოციალური პირობების გასაუმჯობესებლად. რაც არ უნდა ეცადოს, ხელისუფლება მოცემული ფაქტი ამომრჩევლის მოსყიდვად ვერ ჩაითვლება. რადგან ფონდი ქართულს მხრიდან ეს თანხა ჩემთვის წლების მანძილზე გაწეული ერთ-ერთი მორიგი დახმარება იყო და არა პირველი შემთხვევა. ფონდი ქართულ 2007 წლიდან ყოველთვიურად მირიცხავს 1500 ლარს და ასე დახმარებას საზოგადოების არაერთი დამსახურებული წევრი იღებს იმავე ფონდიდან მრავალი წლის განმავლობაში. ჩვენ არასდროს არ ვახდენთ დაყოფას ჩვენი ბენეფიციარების იმის დამიხედვით, თუ ვინ რა პოლიტიკური ძალის მხარდაჭერია და თუ ვინმე საინტერესებს, იმასაც ვიტყვი, რომ მართველი პარტიის მხარდაჭერებიც მრავლად იღებენ დახმარებას ჩვენი ფონდიდან დღემდე და ჩვენ ამ დახმარების შეწყვეტა არ განვიხორციელებ და არასდროს არ შევწყვიტავთ. ცეცელა მცხეთის არციის მონაწილეებზე ქართული ოცნების მხარდამჭერებს დუშეთის რაიონში პირადობის მოწმობების მიტანას ავალდებულებენ. მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, სოფელ ქვეშეთის სკოლის დირექცია და დუშეთის პოლიცია მხოლოდ ქართული ოცნების მხარდამჭერებს ხოვენ საბუთებს. წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში სკოლის დირექცია პოლიციის ჩარევით იმუქრება. დუშეთის ქართული ოცნების ოფისში ამბობენ, რომ არციის შემდეგ ხელისუფლება მოსახლეობაზე ზეწოლა და მათი დაშინება დაიწყო. სოფელ ქვეშეთის სკოლის მოსწავლეებს მშობლების პირადობის მოწმობებს თხოვენ, თუმცა ადგილობრივების თქმით საბუთების მიტანა მხოლოდ მათ ევალებათ, ვინც ქართული ოცნების ცხეთის აქციას ესწრებოდა. პასპორტები მოითხოვეს რა, ბავშვებს დააბარეს, უნდა მიგვეტანა. მე გამოუცხადე უარი. რა იმპასუხეს, მაშინო მოგაკითხავენ თუ და მოგიწევთ მიცემაო პასპორტს. კი ბატონო, მეთქი არა პრობლემა. პოლიციას გადავცემთ, ხო? იაგო ბედოიძე 4 შვილის მამა, როგორც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფსა და მრავალშვილიან მშობელს სასკოლო სახელმძღვანელოები უფასოდ ეკუთვნის. სკოლის დირექტორმა სწორედ ამ მიზეზით დაავალდებულა ბედოიძე პირადობის მოწმობა დაუყოვნებლივ მიეტანა სკოლაში. მაგრამ ბედოიძე სკოლის სახელმძღვანელოები აქამდე არც პირადობის მოწმობით და არც მის გარეშე არ მიუღია. შესაბამისად დირექციის მოთხოვნას მის აქციაში მონაწილეობას უკავშირებს. ეს ყველას, ვინც ვიყავით იქ, აი ბავშვი იყო, სკოლის მოწაფე იყო და ორი სამოსული იყო თავის ნებით, თავის სურვილით, იმასაც მოსთხოვე ეს პირადობები მშობლებისა. და იმათათო მოსთხოვე ეს პირადობები, მათ სოციალური დაცულები არ არიან, არა აქვთ. ყველა მოსწავლეს ისა აი კომპიუტერში მიეწმება მშობლის პირადობის მოწმობის ნომერი. პირადობის მოწმობის მიტანას არა მხოლოდ სკოლის დირექცია ითხოვს, არამედ დუშეთის პოლიციაც. 1 ივლისს მცხეთაში ბიზნესმენთან შეხვედრის ყოფნის შემდეგ ორში დამიკავშირდნენ მილიციის განყოფილებიდან და მომთხოვეს პირადობის მოწმობის ნომერი, რადგანაც მე უთხარი უარი.
Tushetis kartuliotsnebis shtabis uprosis Dode Chokhelis tkmit tskhetis aktsiis shemdeg tushetis tskhovrobnebs khelisupleba ashinebs da emukreba. Ivareben zoks politsiashi, zoks gamgeobashi da ashineben khalks emukrebian svadasva metodebit. Adgilobrivebits amboben rom bolo periodchi khelisuplebis mkhridan mukhara gakhshirebulia. Amasten imasats aghnishnaven rom gansakutrebis tskhetis aktsiis shemdeg mosakhleobis masobrivi dashineba daitsqes. Ერმუღანლოში წართმეული მიწების დაბრუნებას ისე ვითხოვენ. სოფლის მოსახლეობის უკმაყოფილება უკვე მასობრივ აქციაში გადაიზარდა. მდგომარეობის გამოსწორებას აზერბაიჯანულენოვანი მოქალაქეები უშუალოდ პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს თხოვენ, თუმცა მოსახლეობის მიერ გამოთქმულ არაერთ პროტესტ დღემდე შედეგი არ მოჰყოლია. უმიწო დარჩენილი 30 000-მდე ლეხის პრობლემის გადაწყვეტის ნაცვლად ადგილობრივი ხელისუფლებისგან მხოლოდ მუქარა ისმის. სოფელში უკვე ფიქრობენ, რომ მთავრობისგან ხალხის შევეწროება მიზანმიმართულად ხდება. რა პრობლემები აქვს საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანულენოვან მოსახლეობას და როგორია რეალობა, ნახეთ ბექა ბარამიძის სიუჟეტში. იორმუღანლოში 1500 მოსახლე ტრანსპარანტებით უკიდურესმა გაჭირვებამ შეკრიბა. სოფლის მოსახლეობა გაუსაზრის ყოფაზე უკვე ხმამაღლა ლაპარაკობს. ეს არის უბედრობა, ამ ხალხის უბედრობა. სად უნდა გადავიდეს ამეტალა ხალხი, რომ გადავიდეს აქედან? მაშინ უნდა უთხარეს, რომ გადაასახლდეს წადით. კი ბატონო. ნადან გულადლარ მენა. არანაირი გასიქანი არ აგენაცვალ ჩვენ სოფელს. სულ გაიყიდა მიწები, ხალხი დარჩა ჰაერში. რა უნდა ვქნათ ჩვენ თვითონაც ვერ გავგიათ, ვის უნდა მივმართოთ, ვის უნდა მივაკითხოთ ამ საკითხზე, ვისაც მივაკითხავთ, ყველა იხურავს კარებსა და ჩვენი საქმე არ არის, ჩვენი საქმე არ არის. მაგრამ ვის უნდა მივმართოთ, რა ხდება ამ მთავრობაში, ვერაფერი ვერ გავგიათ. 5300 ჰექტარი მიწა, რომლის დაბრუნებასაც სოფლის გლეხები ითხოვენ, ეკონომიკის სამინისტრომ ირანელის წარმოშობის ბიზნესმენ ტაიებ რაშიდ მანეშის კომპანია ტიერ ჯორჯია პროჯექტს 5 მილიონ ლარად მიხიდა. სოფელში კი მიწის ყიდვა არავისთვის შეუთავაზებიათ. მოქალაქე არა ვარ, საქართველოს მოქალაქე არა ვარ ჩვენ. ამდენ ჩვენ ცხოვრობთ мама papa აკა. ეხლა ჩვენ მიზე გააყიდეთ. ირანელი ვინ არის? საძავრ და გარგულია. ირანელი ხო თქვენი ძვერია, გასულს თქვენ რო კარგად ვიცი. რატომ? რატომ ისა აიღეს ჩვენ ძარჩეს არის? რა მიზეზი? ფარული გარიგების შემდეგ გლეხები ახალ ფერმაში დასაქმებითა და სხვა სამეურნეო მიწების დარიგებით დაიმედეს. ნაჩუქარი მიწა და სამუშაო ადგილი იორმუღანლოში არავის რგებია. ცუდაპირების გამო შეკრებილ ხალხს დღეს სოფლის წმუნებულიც არ გაკარებია. მომიტინგეთა მოთხოვნა დღეს სოფლის ყოფილი წმუნებულის გათავისუფლებაც იყო. კაზანჯარ მამედოვი ქთამის აღების საბაბით ხელისუფლებას მეორე წელია პატიმრად ყავს. გლეხები კი ამტკიცებენ, რომ მათი თანასოფლელი განკითხაობის მსხვერპლია. მიწებზე ჩვენ ვიფიქრეთ, ვიჩალისეთ და ციხეში ჩავარდით. ეხლა მე მაგ მიწებზე ლაპარაკ საერთოდ არ მინდა. რა თუ უნდა ცუდა იყო, ო შემძმა გამოვშვა. აი ამ ხალხს თხო, ელა იო ბირდა ეგა, ბირდა ეგა, ბირდა ეგა. სოფელში მიწების დაბრუნების მოთხოვნით ხელმოწერებსაც აგროვებდნენ. მთავრობაში გაგზავნილი წერილის პასუხს იორმუღანლოში მალევე ელიან. გლეხები ამბობენ, რომ სხვა შემთხვევაში მომიტინგეთა ნაკადი პრეზიდენტის რეზიდენციამდე წმივა. მეცხრე დასული რეპორტაჟის შემდეგ მესტიაში კოშკების რეაბილიტაციაზე ზრუნვა დაიწყეს. სამი დღის წინ დასულ სიუჟეტში საუბარი იყო იმაზე, რომ მესტის სოფლებში ლუჰაში, ცხომარსა და ლახამულაში მრავალსაუკუნოვანი ნაგებობები ინგრევა. მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლებისგან ითხოვენ. ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე დაინტერესდნენ ისტორიული კოშკებით, თუმცა მათ მხოლოდ ის სოფლები მოინახულეს, რომლებზეც მეცხრე არხის სიუჟეტში იყო საუბარი. ტელეკომპანიას დახმარებისთვის კიდევ რამდენიმე სოფელმა მიმართა. ადგილობრივმა თვითმართველობამ სვანეთის სამსოფლოში საუკუნოვანი ძეგლების აღდგენა მეცხრე არხის ეთერში 5 ივლისის რეპორტაჟის გასვლის შემდეგ გადაწყვიტა. თუმცა კოშკების სარესტავრაციო თანხა ადგილობრივ ბიუჯეტში ჯერ არ არის გათვალისწინებული. შუა საუკუნეების ეს ძეგლი ცალანების საგვარეულოს ეკუთვნის. ოჯახი მის აღდგენას დღემდე უსახსრობის გამო ვერ ახერხებს. სვანეთის რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში მთავრობამ მხოლოდ ის კოშკები აღადგინა, რომელიც თვალსაჩინო ადგილას დგას. კოშკების აღდგენის ზუსტ დროსა და ხარჯებზე არ საუბრობენ მესტიის მუნიციპალიტეტში. გამგებლის მოადგილე მოკლე კომენტარს ამ საკითხზე მხოლოდ ტელეფონით აკეთებს. აღდგენის სამუშაოები ახლა ერთ კვირაში იწყება უკვე. სპეციალისტებმა დაიწყეს უკვე მუშაობა. აზომვითი სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება. 19 არხის გადამღებ ჯგუფს ტაუბერ პლიუსის დირექტორმა მურად მარგიანმა. მესტიაში ათეულობით კოშკი სწორედ მარგიანის კომპანიამ აღადგინა. ციფრებზე ვერც ის საუბრობს.
ერთ კვირაში დაიწყება სამუშაები, მაგრამ ერთ კვირაში მზად იქნება უკვე საპროექტო და ხარშთავისუფლების ყველა კოშკის. და ამის შემდეგ უკვე ბიუჯეტი დადგინდება. ამის შემდეგ ბიუჯეტი დადგინდება. ადგილობრივები კოშკების რეაბილიტაციაზე მიღებულ გადაწყვეტილებას არჩევნებს უკავშირებენ, თუმცა ამბობენ, რომ ხელისუფლება აქაც შერჩევითობის პრინციპით მოქმედებს. სვანეთში აღდგენილ ზემეთად აღსადგენი კოშკია. ხელისუფლებისაგან საერთოდ ყურადღება არასდროს არ ყოფილა ადღემდე. სატელევიზიო რეპორტაჟს უკავშირებთ ამას? ალბათ, აუცილებლად, აბა თან საარჩევნო პერიოდი ახლა წელს საარჩევნო წელია და სიუჟეტი რომ გავიდა სხვა ბიუჯეტში რომ მისდარი ყუმაგი აქამდეც იქნებოდა რაღაც ცნობილი. ხელისუფლება ინგრევა რა, გადის აქედან ხალხი და გადასული არის საცხოვრებლად და არის ასეთ მდგომარეობაში ვარ. ხელისუფლება მესტიის ტურისტულ პოტენციალზე ხშირად საუბრობს, თუმცა ინფრასტრუქტურული ცვლილებები ამ დრომდე მესტიის გარდა სხვა დასახლებულ პუნქტებს თითქმის არ შეხებია. და ცოტა ხნის წინ საშელახსრულების სამინისტროს ქსნის ციხეში გარდაცვლილი პატიმრის გარდაცვლილ პატიმართან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. მშარდებულ მიხეილ ბაზაზიანის გარდაცვალების მიზეზი გულ-სისხლძარღვთა დაავადება, ისევე როგორც ყველა შემთხვევაში ამფართან დაკავშირებით მყისიერად დაინიშნა ექსპერტიზა ნათლამიერ განცხადებაში. სხვა ვერსიებს გარდაცვალებასთან დაკავშირებით სამინისტრო კატეგორიულად უარყოფს. სამწუხაროა, რომ ასეთი ტრაგიკული შემთხვევის გამოყენებით ზოგიერთი სუბიექტი ცდილობს შეცდომაში შეიყვანოს საზოგადოება. სამინისტრო მოუწოდებს ყველა ხარეს თავი შეიტავოს წინასწარი შეფასებებისა და დეზინფორმაციის გავრცელებისგან. საშელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო ღრმა მწუხარებას გამოხატავს მშარდებულ ბაზაზიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ეს იყო საშელახსრულების სამინისტროს განცხადება. ეთერში ახალი ცხრაზე. დედოფლის წყაროში კარანტინია გამოცხადებული. ამის მიზეზი შინაურ ცხოველებში ინფექციური დაავადების ჯილეხის გავრცელება გახდა. დახოცილია 25 მსხვილფეხა პირუტყვი. ჯილეხი დედოფლის წყაროში ადამიანებიც დაავადდნენ. დაავადებამ პირველად თავი ერთწოდებულ მწარე წყლის ტერიტორიაზე ახმედ ომაროვის კუთვნილ ფერმაში იჩინა. შემდეგ კი დაავადების გავრცელების ერთ-ერთი მიზეზი ისიც გახდა, რომ პრევენციული ღონისძიებები არ გაატარეს. დედოფლის წყაროში ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე წელია რაიონში ჯილეხის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ ჩატარებულა. ეს ჯილეხით დაავადებული მსხვილფეხა პირუტყვის სასაფლაოა. ჯილეხით დახოცილ საქონელს დედოფლის წყაროში ყოველგვარი წესების დარღვევით შუა ფერმაში მარხავენ. ღამე წინა მოვიდა, გაჩნდა და ეს ავანდობა თითორელა აეგრე გაჩნდა. მე მერე გავიგეთ, რომ რაღაცა ავანდობა არის. გავიქეცით და ფისა ელანთა მივიღვანე მე თვითონ თბილისში ლაბორატორიაში. ჯილეხის ეპიდემიის ნიშნები ეგრეთ წოდებულ მწარე წყლების ტერიტორიაზე ახმედ ომაროვის კუთვნილ ფერმაში გამოვლინდა. დაიხოცა 25 სული პირუტყვი. ინფექცია ფერმაში მომუშავე ადამიანებზეც გავრცელდა. დაავადების გავრცელების მიზეზი დაგვიანებული ვაქცინაცია გახდა. ეხლა გაქვთ ჯილეხის ვაქცინა? ეხლა არ იყო ვაქცინა, არ იყო ფიზიკურად ვერ შეულობდით ვაქცინას, მივაკითხეთ ვეტაფთი აქვს. ეტაპში ექვსი გვითხრეს 2 დღის მერე იქნება ვაქცინა, არა გვაქვს ახლა ვაქცინა. იმ 2 დღის მერე გვითხრეს თან თავისუფალ გაყიდვაში არ იქნება ვაქცინა, უნდა მოვიდეს ვეტექიმი და ვეტექიმმა წაიღოს. ვაქცინის არარსებობას მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე ბეშა გონაშვილიც ადასტურებს. ამ ვაქცინას აწარმოებს საქართველოში, ანუ ბაქტერიოფაგები აწარმოებს და სიმცირე ამ თვითონ მათი წარმოების სიდიდე არ არის ისეთი დიდი, რომ ძალიან დაეკმაყოფილა ბინა მაშინ, როდესაც ასე ხალხი იყო პანიკაში. ჯილეხის დაავადების გავრცელების მიზეზი მხოლოდ არათანმიმდევრულად ჩატარებული ვაქცინაცია არ არის. ირღვევა დედოფლის წყაროში გამოცხადებული კარანტინის წესებით, რომლის მიხედვითაც ძროხის ნაწარმისგან წარმოებული ყველანაირი პროდუქტის გაყიდვა იკრძალება. ძროხის ფერ გააკეთე? ხო. სადაური ძროხის ფერი არის? აქ გავა. სურსათის ეროვნული სააგენტოს დედოფლის წყაროს რაიონულ ორგანიზაციაში მეცხრე არხის გადამღებულს არავინ დახვდა. ორგანიზაციის თანამშრომლები არც სატელეფონო ზარებს პასუხობდნენ. ინფოცხრის ჟურნალისტმა ეკატერინე დურგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ერთწოდებული მედია ჯგუფის წევრების მხრიდან ერთი კვირის განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა. ამავე საკითხზე გამოძიების დაწყება რეგიონულმა საინფორმაციო ცენტრებმაც ითხოვეს. მათ საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართეს გამოძიების დაწყებას ითხოვს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. ინფოცხრის ჟურნალისტმა ეკატერინე დუგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა. ჟურნალისტმა მედია ჯგუფის წევრების მხრიდან ფსიქოლოგიური ტერორის და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა.
გადმოჩნდნენ დაახლოებით 5 ოპერატორი და 2 ჟურნალისტი იყო პირველ შემთხვევაში და არც გამცნობიან ისე მიცავდნენ სამსახურებრივ პირად კითხვებს. ეს ყველაფერი ისეთი ფორმით ხდებოდა, რომ იყო ძალიან გამაღიზიანებელი. მე მინდა რომ დამნაშავეები დაისაჯონ, რომ ეს აღარ განმეორდეს ამ ქვეყანაში მეორედ. სახეზია სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლის მეორე ნაწილით კათვალისწინებული ქმედება კერძო ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლა ძალადობით და სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით. ეკატერინე დუგლაძეს ერთი კვირის განმავლობაში მედია კლუბის 10-მდე წარმომადგენელი უკან დახვებოდა, შეურაცხმყოფელ კითხვებს უსვამდა და მუშაობის საშუალებას არაძლევდა. ფიქრობ ამ საკითხით აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ საგამოძიებო ორგანოები და ობიექტურმა გამოძიებამ უნდა დაადგინოს თუ რომელი დანაშაულის ნიშნებს ჰქონდა ადგილი. საქართველოში ყველა ინსტანციას მოვიულით და შემდეგ შევხედოთ. იმედი მაქვს, რომ საქართველოში ამ დროისათვის გაცილებით უფრო დემოკრატიული და გაცილებით უფრო, როგორ ვიცით, ჯანსაღი გარემო იქნება. ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს თავმჯდომარე ზვიათქორიძე ეკატერინე დუგლაძის დევნას ანომალიას უწოდებს და სამართალდამცავ ორგანოებს ამ ფაქტით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. ეს უკვე არის სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნორმების შემცველი, ეს არის ჟურნალისტისთვის ხელის შემშლელი ქმედება. კახეთის, მცხეთა-მთიანეთის, ზემოსვანეთისა და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრებმა განცხადებით საქართველოს პროკურატურას საქმის ძიების დაუყოვნებლივ დაწყების მოთხოვნით რამდენიმე დღის წინ მიმართეს. ქუთაისში სადრუ რიონის მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებლებს მაღალი ძაბით მიწოდებულმა ელექტროენერგიამ სატელიტური თეფშები და ელექტროტექნიკა დაუზიანა. მოქალაქეები ამ ფაქტს მათ მიერ გლობალ ტივის სატელიტური თეფშების დადგმას უკავშირებენ. მოსახლეობა ენერგო კომპანიისგან კომპენსაციას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი სასამართლოში ჩივილს აპირებენ. დღესღო ბარბალი ზენონა გამორთიანდა ყველაფერი. მასი ვარ და ესე იგი ტელევიზორი ბავშვები ხარ სპადარები და ესე ტელევიზორი სულა ვესნე სადული. მერე გამოვიდა ევედი, რე უბაშა ზოგი იძახეს, ტელევიზორი დემაცა ზოგი იძახეს, კომპიუტერი დემაცა ზოგი იძახეს, ტელევიზორი აფეთქდა. დამირეკე სახლიდან, ნუ ჩვენთან ტელევიზორი აფეთქდა და მოვლოდი იქენან გამოვიქეთ, რომ ბავშვ არაფერი შემეშინდა, ვიფი, ბავშვ ტელევიზორი არ უფეთქს ხელში და მოვედით. ეს ახლა მთლიანად დამწარია, შეიძლება ცეცხლი გაუჩნდა და გამოვაგდეთ გარეთ აღარ კეთდება. მოსახლეობა მიმართა ენერგო კომპანიას, თხოვა რომ ანაზღაურებულიყო ის საკომპენსაციო თანხები, რა ტექნიკაც მას დაეწვა, თუმცა მათ თავი არიდეს ამ პასუხისგებლობას. მე ვთხოვე მათ და ასევე ვუთხარი, თუ კი მათი სურვილი იქნება, ვიდაოთ სასამართლოში. მოძრაობა თეთრების კონგრესის სასტუმრო რედისონში მოძრაობის წარმომადგენლებმა საბჭოს წევრები აირჩიეს. თავმჯდომარეს კვლავ თემურ შაშიაშვილი ირჩება, მან მოძრაობის წევრებს თავისი პოლიტიკური ხედვები გააცნო. მოძრაობის ლიდერმა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ანალიზი წარადგინა. კონგრეს ტრადიციონალისტები და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ესწრებოდნენ. დღეს ცნობილი გახდა, რომ არჩევნებში სამივე პარტიას საერთო მაჟორიტარები ეყოლებათ. ჩვენი აზრით ამ მდგომარეობიდან გამოსვლის ერთადერთი სწორი პოზიცია არის, რომ ქვეყანაში იყოს მხოლოდ ერთადერთი ძალაუფლება, ნიჭი ძალაუფლება. ნიჭიერი კაცი ვის პარტიაშიც არ უნდა იყოს, მას უნდა კონდეს ნიჭის რეალიზაციის საშუალება. თუ ასე საქართველოს და ასეთი რომელიმე მოვა ხელისუფლებაში, ეს იქნება ძალიან ძლიერი რამ. აუცილებელი არის ოპოზიციურ პარტიებს შორის შეთანხმება მინიმუმ მაჟორიტარი კანდიდატების შესახებ ყველა საარჩევნო ოლქში. ვინაიდან თუ ოპოზიციას ეყოლება ერთზე მეტი კანდიდატი, ეს დაასხავს პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის დისკურსზე წყალს. ამიტომ ჩვენ დღეიდან ვიწყებთ მოლაპარაკებებს და თავაზობთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ შევთანხმდეთ, სადაც შესაძლებელი იქნება კონსულტაციების გზით, სადაც საჭირო იქნება პრაიმერიის გზით და დავაყენოთ ერთიანი მაჟორიტარი კანდიდატები. არჩილ გერდენავა ორ ქვეყანაში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. მთაწმინდის საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი არსებული ვითარებით დაინტერესდა და მოსახლეობას უახლოეს მომავალში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ზრავს დაპირებებს ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან ხშირად ისმენენ, თუმცა ამ დრომდე მათთვის არაფერი გაუკეთებიათ. ორ ქვეყანაში წყლის, გზებისა და დასაქმების პრობლემას უჩივიან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი მოსახლეობასთან ზრავ შეხვედრებს ინტენსიურად მართავს, როგორც გერდენავა აცხადებს, იგი თავისი მუშაობის ბოლოდროინდელ შედეგებს საჭამებს. ჩემი საპარლამენტო ვადა დასასრულს უახლოვდება და ის რაც ხალხს დაპირდით 4 წლის წინ, რა შეუსრულეთ, რა არ შეუსრულეთ, რა ვერ შეუსრულეთ, რამე ახალი პრობლემები ხوار დაემატა, სოფელი იქნება თუ ეს უბანი, ამას მახულობ და ამას ვაჯამებ, რომ ზუსტად ვიცოდეთ. პირნათლები ვართ ამ ადამიანების წინაშე, ვინც გუშინ გვენდოდა ხმა მოგცა თუ რამე შეცხონილებია. გზა, წყალი, სამსახური, აბსოლუტურად ყველაფერი. თელო ქვეყანას.
დაპირებ 4 წლის უკანას მივიღე, მაგრამ არაფერი არ მომხდარა და ახლა კიდე თუ მივიღებ რა მივიღო. 18 წელი ხის გადამამუშავებელ საამქროში აფხაზეთის ომის მონაწილე თემურ ჯაფარიძე წლებია გაუსაძლეს პირობებში ცხოვრობს. დანელი ადამიანისთვის ბინა არც ფოთში ახლა დაშენებულ დევნილთა კორპუსში მოიძებნა. ფოთის დევნილთა საქალაქო სამსახურში ჯაფარიძის პრობლემაზე ინფორმაციას ფლობენ, თუმცა არ იციან, როდის დააკმაყოფილებენ მას ბინით. აფხაზეთიდან დევნილი თემურ ჯაფარიძე ხის საამქროს თავს მას შემდეგ აფარებს, რაც დევნილობაში იმყოფება. ამბობს, რომ ფაქტობრივად ყველა ინსტანცია მოიარა, თუმცა სამართალი ვერ სადიპობა. ყველა რაც ინსტანციები იყო, აფხაზეთის ინსტანციებიდან დაწესებული, თბილისის, საქართველოსი, რა ვიცი ასე, როგორც ფელტოლთა კომიტეტის და ისე, ყველგან მიმართული ვარ და ყველგან საბუთები მაქვს შეტანილი, მაგრამ ამ თქვენ ხედავთ, რომ 18 წლის განმავლობაში სადავარ და როგორ ვარ. ჯაფარიძის გაუსაძლის პირობებზე საუბრობენ მისი მეზობლებიც, რომლებიც ამბობენ, რომ დახმარების იმედი ფაქტობრივად გადაწურული აქვს. 18 წელი რო ცხოვრობს ამ სანაპიროებში, პირველ რიგში მაგას ეკუთვნის რაზე და ჯერ ერთი მეომარი ბიჭია, წესიერი, ყველაფერი. ახლა მოვა ეს ადამიანი პატრონიდან, შეიძლება გააგდოს ეს ადამიანი და საძავად გარეთ დარჩება. აფხაზეთიდან დევნილი მალხავს კუხიანიძე იმ პერიოდს იხსენებს, როცა ხუთსართულიანი კორპუსი, რომელიც ფოთში გორგასლის ქუჩაზე დევნილებს ერთ-ერთი პირველი გადაეცათ, ნაუმარ ადამიანებზე უნდა განაწილებულიყო. დავფიქნენ უბრალოდ თემურისად, იქა ველოდი ცავა არის, იმათ უნდა მიეღო ბინა შემდეგ ებატებზე, აგერ მალთაყვაში. მაგრამ მალთაყვაში რა მოხდა თქვენ ზაგარგად მოგეხსენებათ. და დღეს თემურის სახლიდან ცხოვრობს, ხიბარაში ცხოვრობს. მე არ ვიცი იქ თუ იცხოვრება. საქალაქო სამსახურის უფროსი ვიოლეტა ჯღამაძე აღიარებს, რომ ჯაფარიძის საცხოვრებელი პირობები გაუსაძლისია, თუმცა როდის დაკმაყოფილდება ის საცხოვრებელი ბინით არ იცის. მისი დაკმაყოფილება სიმართლე გითხრათ ცდილდება ჩვენს კომპეტენციას, მაგრამ ჩვენ ყველანაირად გავუწევთ შუა მდგომლობას, რომ დაკმაყოფილებული იქნეს ეხლა, როცა იქნება მშენებარე ბინები, აუცილებლად გავითვალისწინეთ ის სოციალურ და ყველანაირ მდგომარეობას. ამ ეტაპზე თემურ ჯაფარიძის საკითხი ისევ გაურკვეველია, როგორც ამბობს უკვე ხუჩაში ცხოვრებისთვისაც მზად არის. ცარჯერში სამკურნალო წლები ცნობილ კურორტ ლაშიჭალამდე მისვლა დამსვენებლებს ორხედიანი ავტომობილებით უწევთ. წლების წინ პოპულარული სანატორიუმი ახლა დამსვენებელთა ნაკლებობას განიცდის. მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის გამო ლაშიჭალაში ჩასვლისგან თავს ბევრი იტოვებს. ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემებს იცნობს, თუმცა უსახსრობას უჩივის. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი ლეჩხუმიდან. სამკურნალო წლების ცნობილი კურორტი ლაშიჭალა დამსვენებლების ნაკლებობას განიცდის. მიზეზი კი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურაა. სანატორიუმამდე მისასვლელი გზა იმდენად დაზიანებულია, რომ დამსვენებლებს ბარგის გადატანა მაღალი გამავლობის მანქანებით უწევთ. თავრობა უნდა მიხედოს. ადგილობრივი მოსახლეობა ამას ვერ გაწვდება. თავის ხარჯებით ამას ვერაფერს ვერ გააკეთებს ყველაფერს. ინფრასტრუქტურა ისეთი, როგორიც იყო 80-იან წლებში, ახლა აღარ არის. ვეღარ ვიცი, კურორტი ისე გატყიურებულია. გზები საშინელი. რა ვიცი მე. ამ გზის გულისთვის ალბათ მართლა ვერავინ ვერ მოვდივართ, აკეთ თუ არა. მე პირადად იმდენად ვიყავი მაშინ ცუდად, რომ ჭირდებოდა, მაგრამ ვერ ამოვდიოდი, გზა არა. მჟავე წყლები, რომელიც აქ გადმოედინება, წყაროებადაა დაყოფილი და თითოეულ მათგანს უნიკალური სამკურნალო თვისებები აქვს. აქ არის ნაღვლის წყალზე ზახით, გეპატიტ C გეპატიტზე მკურნალობენ, კენჭოვან დაავადებებზე, ქრონიკული გულის დაავადებებზე, რომელიც უნიკალური არის. ანალოგი არ აქვს საქართველოში. საგერის რაიონის გამგებლის განმარტებით ადგილობრივი ბიუჯეტიდან მხოლოდ დროებითი გზის გაყვანაა შესაძლებელი. ინფრასტრუქტურის სრულად მოსაწესრიგებლად ცენტრალური ხელისუფლების დახმარებაა საჭირო. დღეს და ხვალ უკვე ძიმე ტექნიკის საშუალებით ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გაწმენდა, ისე რომ ნებისმიერი მანქანისთვის გამლადი იყოს ეს გზა. ამ წუთში დღევანდელი მდგომარეობით სამწუხაროდ მხოლოდ ორხედიანი მანქანებით შეიძლება იქნისლა. მაშინ, როდესაც ხელისუფლებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს ტურიზმი წარმოადგენს, სამკურნალო წყლების ცნობილი ლაშიჭალა თამამად შეიძლება ითქვას, რომ გარე სამყაროს უგზოობის გამო მოწყვეტილია. ადამიანებს, ვისთვისაც კურორტ სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, ამ გზის გავლა ექსტრემალურ სიტუაციაში უხდებათ. არადით კაშხლებს გარემოს დამცველებმა საქართველოში დიდი ჰესების მშენებლობის წინააღმდეგ მიმართული კამპანიის ფარგლებში თეატრალიზებული აქცია გამართეს. ვაჭრის პარკში დასაბერი კაშხლის მიტანის შემდეგ მონაწილეებმა პროტესტის სასწვენებით გამოხატეს. არც ეს იმ ადრილების ფოტოებით გამოიფინა, რომლებსაც გარემოს დამცველების აზრით დატმორვის და განადგურების საფრთხე ემუქრება. არა დიდ კაშხლებს.
არადით კაშხლებს თეატრალიზებული აქცია ამ სახელწოდებით ვაგის პარკში გამართა. აქციის მონაწილეებმა გასაბერი კაშხლის მეშვეობით გარემოზე ზემოქმედების ის შესაძლო ნეგატიური ეფექტი წარმოადგინეს, რაც საქართველოში დაგეგმილი დიდი ჰესების მშენებლობას მოყვება. ფურატებზე არის ის ადგილები, რაც ამ კაშხლების აშენების შედეგად აღმოჩნდება წყლის ქვეშ. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი მწვანე ალტერნატივის წარმომადგენელი ამბობს, რომ ხუდონის ნამახვანის, დარიალისა და აჭარის ჰესების ამოქმედება მოსახლეობამ არ უნდა დაუშვას. მიმდინარეობს 15 ჰესის მშენებლობა და დაგეგმილია კიდევ 80-მდე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა. ეს აქცია სიმბოლურად გამოხატავს იმ ფაქტს, თუ რაც მოხდება ამ კაშხლების აშენების შედეგად. შეიძლება დაგვრჩეს მარტო კაშხლების, აი ესეთი სიმბოლური კაშხლები მხოლოდ, იმიტომ რომ წყალი არ იყოს. და გლობალური კლიმატის ცვლილებების ამის ყველანაირი ტიპის პროგნოზი არსებობს, რომ წყალი, ანუ ჩამონადენი არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ეს კაშხლები აშენდეს. არ შეიძლება, დაუშვებელია ამის გაკეთება. თან აბსოლუტურად არ არის ინფორმირებული მოსახლეობა, რა ხდება რეალურად. ძინააღმდეგობის ერთადერთი საშუალება არის გაშუქება დღეს და იმედია, რომ უბრალოდ ვეღარ მოასწრებენ ამის გაკეთებას. აქციის პარალელურად დიდი კაშხლების მშენებლობის წინააღმდეგ ხელმოწერების შეგროვებაც მიმდინარეობს. როგორც გარემოს დამცველები ამბობენ, დიდი ჰესების მშენებლობა ტერიტორიების დათბორვას, ათასობით ადამიანის გასახლებას და ფლორისა და ფაუნის უნიკალური სახეობების განადგურებას გამოიწვევს. ეთერში ახალი ცხრაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. კრასნოდარის რეგიონში მოულოდნელად მოვარდნილ წყალს 103 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დათბორილია საპორტო ქალაქი დოვორასისკი, რის გამოც ტანკერებისთვის შეწყვეტილია ნავთობის მიწოდება. სტიქის შედეგად დათბორილია ქალაქებს შორის დამაკავშირებელი გზები. წყალდიდობამ ავტომაგისტრალებზე კლდის ჩამოშლა გამოიწვია, რამდენიმე ავტომობილი მეწყერმა მოიყოლა. დაზარალებულია 13000-ზე მეტი ადამიანი, მოსახლეობას არ მიეწოდება სასმელი წყალი. სამაშველო ოპერაციაში 1000-მდე მეტი მაშველია ჩართული. наиболее сложная остановка у нас в Крымске. ყველაზე რთული სიტუაცია კრიმსკში ასახლების 1/13 წყალშია. სამაშველო ოპერაციაში 25 მანქანა არის ჩართული. მინისტრის გადაწყვეტილებით რეგიონში 2 თვითმფრინავი და 3 ვერტმფრენი გაიგზავნება. ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ. ავტომობილი წყლით დაიფარა. რაც კი ქონდა ყველაფერი წყალმა წაიღო. შოკში ვარ. ავღანეთში ხარაფას პროვინციის პროდუქტების ბაზარში რაკეტა ჩამოვარდა. აფეთქების შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა და 27 დაშავდა. დაჭრილებს შორის რამდენიმე ბავშვია. ტერორისტების სამიზნედ გუბერნატორის რეზიდენცია იყო, თუმცა რაკეტა ხალხმრავალ ადგილას დაეცა. აფეთქება ავღანეთში ჰილარი კლინტონის ვიზიტს დაემთხვა. ნატოს არაწევრი სახელმწიფოებიდან ავღანეთი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მთავარ მოკავშირე სახელმწიფო დასახელდა. ბარაკ ობამას გადაწყვეტილება ქაბულში ვიზიტად მყოფმა ჰილარი კლინტონმა ავღანეთის პრეზიდენტ ჰამიდ კარზაის აცნობა. ამ შეტყობინებით ვაშინგტონი ომში ჩართული ავღანეთის მიტოვებას არაპირებს. სახელმწიფო მდივნისა და ავღანეთის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ იაპონიაში დონორთა კონფერენცია გაიმართება, სადაც ქაბულისთვის დახმარების გამოყოფაზე იმშელებენ. That President Obama has officially dedicated მინდა განვაცხადო, რომ პრეზიდენტმა ობამამ ავღანეთი ოფიციალურად აირჩია მთავარ მოკავშირედ, როგორც ნატოს არაწევრი სახელმწიფო. ავღანეთის მომავლისადმი ჩვენი მხრიდან ეს არის ძლიერი და სიმბოლური ვალდებულება. ავღანეთს აქვს გეგმა, რაც ეკონომიკური რეფორმების გატარებას, ვაჭრობის განვითარებას, ინვესტიციების მოზიდვასა და კორუფციასთან ბრძოლას გულისხმობს. მინდა განვაცხადო, რომ ინსტიტუციების მშენებლობაში პრეზიდენტ კარზაის ყოველთვის ექნება ჩვენი მხარდაჭერა. 60 წლის შემდეგ ლიბიაში პირველი თავისუფალი არჩევნები ტარდება. ხმის მიცემის პროცედურა ქვეყანაში 2 დღე გრძელდება. საპარლამენტო არჩევნები ძალადობის ფონზე მიმდინარეობს. დაღუპულია ერთი ადამიანი, რამდენიმე ქალაქში კი საარჩევნო კომისიის შენობა დაწვეს. არჩევნების პირველი დღე ლიბიაში ტერაქტით დაიწყო. უცნობმა პირებმა ცეცხლი გაუხსნეს ვერტფრენს, რომლითაც არჩევნებისათვის საჭირო ნივთები და დოკუმენტები გადაჰქონდათ. ინციდენტის შედეგად საარჩევნო კომისიის ერთი თანამშრომელი დაიღუპა. ვიამ ვერტფრენის სალონში შეაღწია და ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრი ადგილზე მოკლა. ვერტფრენი იძულებული გახდა სამხედრო ბაზაზე ავარიულად დაშვებულიყო. სიტუაცია დაიძაბა ქვეყნის აღმოსავლეთში, ქალაქ ბენღაში ადგილობრივი მთავრობის უკმაყოფილო ადამიანები საარჩევნო უბანს თავს დაესხნენ და ასეულობით საარჩევნო ბიულეტენი დაწვეს. რამდენიმე ქალაქში კი საარჩევნო უბანი დაწვეს. კადაფის რეჟიმის შესვლის შემდეგ ნავთობით მდიდარ ბენღაზის რეგიონში ავტონომიას ითხოვენ. ეგრეთ წოდებული ფედერალისტების ჯგუფი თავს დაგვესხა, მაგრამ ადგილობრივებმა იარაღით წინააღმდეგობის გაწევა შეძლეს. თავდასხმელები იძულებულები გახდნენ გაქცეულიყვნენ.
არეულობის გამო საარჩევნო უბნებთან სამხედროების მობილიზება მოხდა. ხიზბოლოს სიტუაცია შედარებით დაწყნარდა. ხესვე ლიბიაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით შეერთებული შტატების სენატორმა ჯონ მაკეინმა განცხადება გააკეთა. ჩვენ ვაკვირდებით, თუ როგორ მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი, როგორ გამოხატავს ხალხის საკუთარ ფუნდამენტურ უფლებას. ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში გარკვეული დაბრკოლებები იყო, მაგრამ ჩემი ინფორმაციით პრობლემები უკვე მოგვარდა. ლიბიის საკანონმდებლო ორგანო 200 დეპუტატით დაკომპლექტდება. არჩევნების შემდეგ ეროვნული ასამბლეა პრემიერ-მინისტრს და მთავრობას დაამტკიცებს. 15 ადამიანი დაიღუპა და 20 მეტი დაშავდა უკრაინაში ჩერნიდოსტის ოლქში მომხდარი ავტოავარიის შედეგად. სამგზავრო ავტობუსის მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და გზიდან გადავარდა. ავტობუსში სულ 41 ადამიანი იმყოფებოდა. დაღუპულები რუსეთის მოქალაქეები არიან. ავტობუსი ფსკოვიდან კიევის მიმართულებით მოძრაობდა. ასე იყო გასული დღე და მთავარი თემები. მეცხრე არხის ეთერში მე მშვიდობიან ღამეს და სასიამოვნო კვირა დღეს გისურვებთ. მადლობა რომ გიყურეთ. ნახვამდის.